ივლისის მეორე სამუშაო კვირა საკმაოდ დატვირთული იყო, როგორც ეკონომიკური, ასევე ბიზნეს სიახლეებით. დღეს პარასკევია და საქმიანი საღამოში კვირის ყველაზე მნიშვნელოვან ქართულ სიახლეებს BMG-ის მთავარი რედაქტორის მოადგილესთან შოთა ტყეშელაშვილთან მივუხილავთ. შოთა, გამარჯობა. დიდი მადლობა შენი დროისთვის. პრინციპში მთავარი სიახლე ბიზნესიდან და ეკონომიკიდან მიმდინარე კვირაში უკავშირდებოდა ერთ მსხვილ შესყიდვას, რომელიც წესდარიგით უნდა განხორციელდეს უახლოეს პერიოდში ქართულ საბანკო სექტორში, რადგან ბაზის ბანკმა უკვე ოფიციალურად განაცხადა, რომ სურს Liberty Bank-ის შესყიდვა. ჩვენ რამდენიმე კვირის წინ ამის შესახებ ვისაუბრეთ, მაშინ ეს არ იყო მაინც ასე საჯარო ცნობილი, მხოლოდ ირაკლი რუხაძემ დაადასტურა თავის დროზე ეს ინფორმაცია, მაგრამ უკვე როგორც ვიცით, შევიდა სეფში სპეციალური განაცხადი. მოგვიყვები, რა ეტაპზე არის ეს გარიგება? დიახ, როგორც ეროვნულმა ბანკმა განაცხადა, მათ მიიღეს შეტყობინება ბაზის ბანკისგან იმის თაობაზე, რომ ბანკი გეგმავს საქართველოს რიგით მესამე ბანკის Liberty Bank-ის აქტივების შესყიდვას და ამ გზით გაერთიანებას და ახალი საფინანსო ინსტიტუტის ჩამოყალიბებას, რომლის მთლიანი მოცულობაც საბანკო სექტორის 10% იქნება, ანუ აქტივების ზომით დაახლოებით 10 მილიარდიანი ბანკის შექმნაზე არის საუბარი და ეროვნულმა ბანკმა დაიწყო აღნიშნული კონცენტრაციის ბაზართან თავსებადობის შესწავლა. დღეს ეროვნულ ბანკში გითხრეს, რომ მათ ამისთვის აქვთ 25 დღიანი ვადა. თუმცა ამის 25 დღის გასვლის შემდეგ საბისმიერ მიღებული გადაწყვეტილება არ იქნება საბოლოო გადაწყვეტილება და საბოლოო ნებართვა. აღნიშნულისთვის ეროვნულმა ბანკმა თავად გარიგების დეტალებიც უნდა შეისწავლოს, ცხადია მას შემდეგ, რაც ჩათვლის, რომ აღნიშნული გარიგება საზიანო არ იქნება კონკურენტული გარემოსთვის საქართველოს საბანკო ბაზარზე. შესაბამისად, ამ ორი ეტაპის გავლის შემდეგ ეროვნულ ბანკს უკვე შეეძლება ნებართვის გაცემა, რის შემდეგაც ბაზის ბანკსა და Liberty Bank შორის აღნიშნული გარიგება შეიძლება შედგას. კონკრეტული რიცხვები თუ რამდენ მილიონ დოლარად შეიძლება შეიძინოს Hualing ჯგუფმა ბიზნესმენ ირაკლი რუხაძისგან აღნიშნული ბანკი ჯერ არ ვიცით პარამეტრები, პირობები თუ რა ავადებში შეიძლება აღნიშნული განხორციელდეს, თუმცა გარიგების დადების შემთხვევაში შეიქმნება გაერთიანდება ორი ბანკი, რომელიც დაიკავებს საქართველოს საბანკო სისტემის რიგით მესამე ადგილს, 10% იქნება მისი აქტივები მთლიან სისტემაში, ხოლო საკრედიტო დაბანდებების მოცულობა იქნება 7 მილიარდ დოლარზე მეტი. ხო და მგონი ისიც არ ვიცით ბრენდი შენარჩუნდება თუ არა Liberty-ს თუ მივიღებთ მაგალითად გაერთიანებულ ბრენდს ან საერთოდ მხოლოდ ერთ ბრენდს ბაზის ბანკის სახით. შოთა, რადგანაც ბანკებზე ვსაუბრობთ, აქვე სავალუტო რეზერვებზეც უნდა ვთქვათ ორივე სიტყვა, როგორც ვიცი, მიმდინარე კვირას ამ მიმართულებით განახლდა სტატისტიკა და როგორი დინამიკა იკვეთება. დიახ, გასული თვის განმავლობაში საქართველოს სავალუტო რეზერვები გაიზარდა 103 მილიონი დოლარით და მან შეადგინა 4 მილიარდ 700 მილიონი დოლარი. ეს ბოლო ერთი წლის განმავლობაში მაქსიმალური მაჩვენებელი არის სავალუტო რეზერვების, რაც საქართველოს ქონია, ხოლო მიმდინარე წლის განმავლობაში საერთო ჯამში 600 მილიონ დოლარზე მეტად გაიზარდა საქართველოს სავალუტო რეზერვები და ამ ზრდის მთავარი განმაპირობებელი არის ეროვნული ბანკის მიერ საკმაოდ აქტიურად სავალუტო რეზერვების შესყიდვა. ეს ნიშნავს, რომ ეროვნული ბანკი ყოველდღიურ რეჟიმში აკვირდება სავალუტო ბაზარს და გარკვეული მოცულობებით იქნება ეს 20 მილიონი 30 თუ სხვა თანხა BMG პლატფორმის გამოყენებით ახორციელებს სავალუტო შესყიდვებს, თანაც ეროვნული ბანკის განმარტებით მათი შესყიდვები ხორციელდება იმის გათვალისწინებით, რომ არ მოხდეს კურსის მიმართულების ცვლილება. ანუ ვიცით, რომ ბოლო პერიოდში მყარდება ეროვნული ვალუტა და ეროვნული ბანკის მიერ დოლარის შესყიდვა ხდება იმ მოცულობით, რომ ამ შესყიდვამ არ მოახდინოს საპირისპირო გავლენა და კონკრეტულ დღეებში ლარი გამყარების ნაცვლად გაუფასურებით არ დასრულდეს კონკრეტული დღის ვაჭრობა. შესაბამისად, საკმაოდ ფრთხილი მიდგომით DCA მიდგომით მიდის ეროვნული ბანკი ამ შემთხვევაში, ყოველდღიური შესყიდვებით. საკმაოდ ფრთხილი მიდგომით მიდის ეროვნული ბანკი და შედეგი ის არის, რომ საქართველოს სავალუტო რეზერვების მოცულობა იზრდება, თუმცა არაერთხელ გაუსვას ხაზი საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებმა, რომ რეზერვების ეს მოცულობა არის არასაკმარისი და საქართველოს ბევრად მეტი მოცულობის რეზერვების შესყიდვა უნდა განახორციელოს.
კი, რეზერვები არასოდეს არ არის ზედმეტი ზოგადად, განსაკუთრებით, როდესაც ისეთ რთულ რეგიონში ხარ, როგორიც არის კავკასიის რეგიონი. შოთა აქვე კავკასია ვახსენე და ვთქვათ ორივე სიტყვა ტურიზმის დინამიკაზეც, როგორც წესი, სწორედ კავკასიის რეგიონის წარმომადგენელი ქვეყნები არიან საქართველოში ყველაზე ხშირად წარმოდგენილი ტურისტული მიზნებითა და ვიზიტებით და უფრო დეტალურად შეგვიძლია ვთქვათ წლის პირველი ნახევრის სტატისტიკა როგორ გამოიყურება. დიახ, გამოქვეყნდა ტურიზმის მეორე კვარტლის მაჩვენებლები, რომლის მიხედვითაც მთლიანობაში 1,600,000-ზე მეტი ვიზიტორი სტუმრობდა საქართველოს, რაც წლიურ ჭრილში 7%-ით არის გაზრდილი და ზრდა ფიქსირდება ფაქტობრივად ყველა იმ ძირითადი ქვეყნიდან, საიდანაც საქართველოს სტუმრობდნენ, თუმცა პირველ ადგილზე ვიზიტორთა რაოდენობის მხრივ კვლავ რუსეთი არის, საიდანაც 361,000 ვიზიტორი შემოვიდა. მეორე პოზიციას იკავებს თურქეთი 308,000 ვიზიტორით, ხოლო მესამე პოზიციაზე არის სომხეთი 208,000 ვიზიტორით, დაახლოებით 90,000 ვიზიტორი შემოვიდა საქართველოში ისრაელიდან, ხოლო აზერბაიჯანიდან კი 70,000 ვიზიტორი. საგულისხმო არის ის, რომ ტურიზმის პირველ ათეულში იმ ქვეყნებიდან, საიდანაც საქართველოში ვიზიტები განხორციელდა, ევროკავშირის ქვეყანა საერთოდ არ ფიგურირებს. და ისიც ხაზგასასმელია, რომ 2019 წელთან შედარებით ევროკავშირიდან საქართველოში ვიზიტების რაოდენობა შემცირებულიც კი არის და გაზრდილი არის სანაცვლოდ ტურისტული ვიზიტები აზიის ქვეყნებიდან და რეგიონის ქვეყნებიდან. შესაბამისად, წელს უფრო მეტი ვიზიტორი შემოდის სწორედ ამ ქვეყნებიდან, რასთან დაკავშირებითაც ჩვენთან საუბარში არაერთი ტურისტული თუ სარესტორნო სექტორის წარმომადგენელი აცხადებს, რომ განსხვავებული არის აღნიშნული ქვეყნებიდან მოთხოვნები და ინტერესები, რომლებიც თვითონ ქვეყნის მიმართულებით იქნება ეს საკვები, განთავსება თუ სხვა. და ასევე ერთი დინამიკა საინტერესო სიკვეთება, რომ ბოლო პერიოდში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დრამატული ნახტომი ტურიზმის მიმართულებით აქვს ჩინეთს. ჩინელი მოქალაქეები, როგორც ან საქართველოსი ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ინტერესდებიან, რაც ალბათ ურთიერთობების გაუმჯობესებაზე მიუთითებს და მათ შორის უვიზო რეჟიმის შემოღებასთან ორ მხრივად უვიზო რეჟიმი ეს ამარტივებს ყველაფერს და შესაბამისად მათი რაოდენობა საკმაოდ მკვეთრად არის გაზრდილი. შოთა, დიდი მადლობა საინტერესო მიმოხილვისთვის. საკმაოდ დატვირთული კვირა იყო, მიუხედავად იმისა, რომ ზაფხულის პერიოდში შევედით, როცა პრინციპში უფრო ნაკლები არის ხოლმე სიახლეები, ვიდრე სხვა პერიოდში, მაგრამ სიახლეები არ გვაკლია. ასე რომ დიდი მადლობა, უკვე დავალდებით მომდევნო პარასკევს ახალი მიმოხილვით. საქმიან საღამოში BMG-ის მთავარი რედაქტორის მოადგილე შოთა ტყეშელაშვილი გვერდებოდა, რომელთანაც კვირის მთავარი მოვლენები მიმოვიხილეთ, რომელთა შესახებ საქართველოში გავიგეთ.